იგივე თქვენს კლასში, აი მეგობრობაშიც, მაკაცობაშიც. ეგ უნდა იყოს ჩვენი გაჯიბრების თემა, რომ ვინ უფრო მეტად შეიყვარებს, ვინ უფრო მეტად მოუთმენს, ვინ უფრო მეტად დაეხმარება, ესე იგი, ვინ უფრო მეტად აპატიებს, შეძლოს რომ აპატიოს და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს არის ადამიანის ღირსება. თუ ადამიანმა ღირსება დაკარგა, მაშინ უკვე ჩალის ფასი აღარ აღეს არაფრად. ყველაფრის დაკარგვა ჯობია ღირსების დაკარგვას. და ღირსება დაკარგული ადამიანი ძალიან ადვილი სამართავია. ღირსება დაკარგული ადამიანი. იმიტომ იყო რომ ახლა მე ცოტა გადაუხვევ ამიტომ, მაგრამ იმიტომ იყო რომ როდესაც პერი შემოდიოდა ჩვენი ერის დაპყრობა ერთ-ერთი ესე იგი მეთოდი რა იყო, რომ ქართველი კაცისთვის ღირსების გრძნობა წაერთმია. სადაც ქართველ კაცს ღირსების გრძნობა ჰქონდა შენარჩუნებული, იქ იმას ვერ გატეხავდნენ. თუ ღირსების გრძნობას წაართმევდნენ, მაშინ ის ადვილი გასატეხი იყო, ადვილი სამართავი იყო. ამიტომაც აი ჩვენ ვიფიქროთ იცი რაზე, რომ ჩვენ ვართ ადამიანები. ადამიანები ვართ. და ადამიანს რაღაცები არ ეკადრება. აი მე უნდა იფიქრო, მე როგორც ადამიანს არ მეკადრება დაუშვათ, რომ რაღაცა ჩავიდინო ცუდი. იმიტომ რომ არ ახლა წარმოედგენთ აი გოგონა, რომელიც რაღაცა ლამაზ ყელსაბამს იკეთებს თუ საყურეს იკეთებს. რო გაიაროს და რაღაცა პატარა დაგრეხილი მავთული რო ნახოს, იმას აიღებს და ყურზე ჩამოიკიდებს. ხო იტყვის, რომ მე ეს არ შემშვენის, არ მეკადრებ კომერციალს. და ისევე არ გვეკადრება ჩვენ რაღაც ესეთი საქციელი, რაც ახლა წარეკადრება ადამიანს. და ეკლესია და ღმერთი სწორედ მაგას ასწავლის ადამიანს, რომ როგორ დარჩეს ადამიანი ადამიანად. როგორ დარჩეს. ანუ ისეთად, როგორიც ღმერთმა ჩაიფიქრა და როგორიც ღმერთმა შექმნა. ღმერთმა ადამიანი თავის ხატად და მსგავსად შექმნა. ანუ ადამიანი ღმერთს უნდა ემსგავსებოდეს. აი ძალიან დიდი არის დიაპაზონი, ესე იგი, ადამიანს შეუძლია რომ აი დაუშვათ აი აქ ორივითი ცხოვროს ესმო შეგიძლია შეუძლია ადამიანს რომ ანგელოზივითი ცხოვროს შეუძლია ამაზე კიდე დაბლა წავიდეს და ეშმაკს მიამსგავსოს მაგრამ აი აქ არის სადღაც აქ არის ადამიანი აი ეს გზა არის ეს კიბია როგორც იტყვი სულიერი კიბია საფეხურები შეგიძლია ნელ-ნელა წახვიდე სიწმინდისკენ და თუ არ ვცდილობ რომ ზემოთ წახვიდე, მაშინ უაჭველად უკან მოდიხარ. ეს არის ისეთი კიბე, რომელზეც გაჩერება პრაქტიკულად არ არსებობს. არ არსებობს, აი ადამიანი თუ იტყვის რომ ერთ ადგილზეა გაჩერებული, ერთ ადგილზე არ არის გაჩერებული. ერთ ადგილზე გაჩერება ნიშნავს რომ უკან წახვიდე. აი მოძრავი კიბეები რო ხო გინახიათ მეტროში თუ სხვა. და დაუშვათ ის დაბლა ჩამოდის და შენ აქედან უნდა ახვიდე. ანუ ნახე როგორი ამბავია, აი სულიერი ცხოვრება და საერთოდ მეუბრივი სულიერი. ეს მაღლა რო გინდა რომ ახვიდე, ეს კიბები მაღლა კი არ მიდის და შენ ამას კი არ უნდა გააყვე. პირიქით, ეს დაბლა მოდის და შენ ამ დროს უნდა ახვიდე. იმიტომაც აი მართლმადიდებლობა რა სამს იცით, ქრისტიანობა არის დინების საწინააღმდეგო ცურვა. აი კალმახი დინების საწინააღმდეგო ცურავს და მაგას უნდა გავდეს ქრისტიანი. ეს კი შეიძლება აქეთ მოდის უკან, მაგრამ შენ აქ უნდა ახვიდე და აქ გაჩერება რას ნიშნავს? რომ წარმოგიდებს უკან, ხომ არ ხარ? ხო ხდებით რაზე ალაპარაკ.